Zakariyaruchkashvili's gastroenterologiul clinica Esculapshi, Sulkhan Tsintsadzis 73 numărul, qopili Saburtalos kucha. Chveni linkis telefonis numărul 595-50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 -
live regimში My Video G-ze Pegatiri და telecompania Pegatiri საარქივო გვერდზე youtube.com Pegatiri 2. დღეს ჩვენ მოყვებით სტუმრად კარდიოლოგიურ კაბინეტში ჩვენი კლინიკის და ჩვენი კლინიკის კარდიოლოგი გაგვიწევს ასე ვთქვათ მასპინძლობას მითა გაგაცნოთ ქალბატონი თამარ ციბაძე მედიცინის აკადემიური დოქტორი ექიმი კარდიოლოგი და თერაპევტი. ქალბატონ თამარ, დღეს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ სხვადასხვა ჩვენ ოფიციალურ Facebook და Instagram გვერდზე ხშირად გვაქონდა პაციენტებისგან მოწერილი სხვადასხვა წერილები, ხოვნები, რეკომენდაციები, რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ უფრო ეფექტურად ვიმუშაოთ და ერთ-ერთი ყველაზე ხშირი კარდიოლოგიური პრობლემა და კითხვა, რომელიც მოდის ხოლმე, გთხოვენ ხოლმე განმარტოთ ზოგადად რა არის ეს, ან როგორ და როდის მიმართოთ ექიმს ისეთ გავრცელებულ პრობლემაზე, მე არ ვიტყოდი რაღაც მოვლენაზე, პრობლემაზე საზოგადოებაში, როგორიც არის თრომბი და თრომბოზი, იმიტომ რომ არსებობს ესეთი სტერეოტიპული, ასე ვთქვათ, ცოდნა ამის შესახებ მოსახლეობაში, რომ ეს არის ძალიან მძიმე და ესეთი მომაკვდინებელი მოვლენა, თრომბი ზოგადად, და არის ძალიან დიდი შიში მათში, იმიტომ რომ გაიგებ ხოლმე, რომ აი ახლობელი დაიღუპა ძალიან ახალგაზრდა ასე ან ოჯახის წევრი და მე ხშირად გვეკითხებიან რამდენად დიდია საფრთხე ამისი, დავუშვათ შეიძლება თუ არა მოხდეს ისეთი რამე, რომ ოჯახის წევრსაც არ მოგვაჩნდეს. მოკლედ ძალიან ბევრი საინტერესო კითხვა და მნიშვნელოვანი კითხვა მათთვის მოდის, რომელიც ალბათ ყველაზე სწორია, რომ ჩვენი კლინიკის კარდიოლოგმა, ქალბატონმა თამარმა განმარტოს და მოდით ვისაუბროთ აი ამ პრობლემაზე. ეს ალბათ საუკუნის პრობლემაა კარდიოლოგიაში, არა მარტო დავუშვათ კონკრეტული პაციენტის პრობლემა, ხო, მაგრამ რა არის თრომბი და რატომ არის ის ესეთი სახიფათო ზოგადად? უპირველეს ყოვლისა, მადლობა მითხრა გადაგიხდით ქალბატონებისა თქვენ პეკატინის ამ გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის და შევარ დავიწყოთ საუბარი ამ ჩვენ ძირითად თემაზე. თრომბოზი არის საკმაოდ გავრცელებული პრობლემა, რომელიც არის მოსახლეობის ფართო მასებში, განსაკუთრებით ეს ეხება ასაკოვან ადამიანებს და აქვს მთელი რიგი რისკ ფაქტორები და თვითონ თრომბოზი გულისხმობს სისხლის კედელში სისხლის კოლტის წარმოქმნას და ეს სისხლის კოლტი იწვევს ამ სისხლის გამოგლობის შეფერხებას ან სრულიად დახშობას. იმისთან მიხედვით, თუ რა სათხდება რომ სისხლში აი ეს პროცესი, გვაქვს სხვადასხვა დაავადებები. თვითონ თრომბოზი არსებობს ორი ტიპის, ეს არის ვენური და არტერიული თრომბოზები. ვენური ტიპის თრომბოზები არის ძირითადად ვითარდება მას აქვს მთელი რიგი რისკ ფაქტორები და მინდა გამოყო აი ესეთი რისკ ფაქტორები, როგორიც არის ადინამია, ძალიან ხშირად მძავრობის დროს, ფრენის დროს პაციენტები არიან ადინამიურ მდგომარეობაში, არიან ზიან და ამ დროს ქვედა კიდურებში ხდება ღრმა ვენების თრომბოზი და სტაზი ხდება სისხლის მიმოქცევის და ამის შემდეგ ხდება ღრმა ვენების თრომბოზი, ფეხი შუქდება, წითლდება, ხდება მისი ანთება და ხშირად ხდება ეს თრომბი მოწდება, ემბოლია ვითარდება და ეს თრომბოემბოლია უხშირესად ხდება ფილტვის არტერიებში. ფილტვის არტერიაში თრომბოემბოლიის განვითარება შეიძლება გამოიწვიოს სუბუქი სუნთქვის უკმარისობა, მაგრამ შეიძლება გამოიწვიოს სიკვდილი. ადინამია ასევე ძალიან ადინამია შეიძლება ერთ-ერთი რისკ ფაქტორი იყოს, მაგრამ ასევე შეიძლება ის იყოს ონკოლოგიური დაავადება, ამ თრომბოზის გამოწვევის ერთ-ერთი მიზეზი ქიმიოთერაპია შეიძლება იყოს, ქიმიოთერაპიის შედეგად იყოს შეიძლება ეს გამოწვეული. ასევე შესაძლებელია თრომბოემბოლია
მოხდეს ასევე სხვადასხვა ინფექციური დაავადებების დროს. სულ ცოტა ხნის წინ ჩვენ მქონდა ეს COVID-19-ის ინფექცია, რომლის დროსაც უამრავი ხალხი იღუპებოდა თვითონ კლინიკებში. ლეტალობის შედეგი ფაქტიურად ერთ-ერთი იყო აი ამ თრომბოემბოლიის დროს. ძალიან მხარი უნდა გავსო ორსულებში ამ პრობლემას. ორსულებშიც ვინაიდან ხდება კომპრესია ნაყოფის მიერ სიძარბების ქვემო ან დროს შეიძლება განვითარდეს ორსულობი დროს, ასევე კონტრაცეფციის გამოყენებისას შეიძლება ეს პრობლემა განვითარდეს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ჭარბი ცოტა. ასე ჩვენ აღნიშნავთ და ეს არის ძალიან ძიმე. ესე იგი თრომბი ვითარდება ძირითადად სამი პრობლემის გამო. ეს არის გულის სიძარბის, შიდა კედლის ენდოთელიუმის დაზიანების გამო, ვითარდება ასევე სტაზის გამო, სისხლის შეკარების, ასე ვთქვათ, სისხლის ნაკადის დინების, შენელების, ტურბულენციის და სტაზის გამო, შენელების გაჩერების გამო ამ დროს ვითარდება თრომბი და მესამე მიზეზი არის თვითონ კოაგულაციის ფაქტორები. სისხლი ორგანიზმში მუდმივად ხდება თრომბების წარმოქმნა და მუდმივად ხდება ამ თრომბების დაშლა. ეს არის მუდმივი პროცესი. არის ეს პროცესი დაკავშირებული სისხლის რეოლოგიის ფაქტორებთან. ეს შეიძლება იყოს კოაგულაციის ფაქტორები და შეიძლება იყოს ანტიკოაგულაციის ფაქტორები. როდესაც რომელიმე კოაგულაციის ფაქტორის სიჭარბია ან ანტიკოაგულაციის ფაქტორის ნაკლებობა, ამ დროსაც შეიძლება განვითარდეს თრომბოფილიების დროს ან მთელი რიგი დაავადებები, რომელმაც შეიძლება განვითარდეს ეს თრომბოზი. ასე რომ მინდა ხაზი გაუსვა, ეხლა თუ თრომბი დამეთარდა არტერიებში, მაშინ გვაქვს სხვა სურათი. ეს შეიძლება იყოს ამით განვითარდეს მიოკარდიომის ინფარქტი, მწვავე ინფარქტი, თუ მოხდა კორონარული არტერიის თრომბოემბოლია, დაიქეთა კორონარული სისწრაფე, ან შეიძლება განვითარდეს ინსულტი. ამას კიდევ დამატებითი სხვა რის ფაქტორები აქვს, როგორც არის ათეროსკლეროზული დაავადება. ათეროსკლეროზული დაავადება გახლავთ სიძავის კედელში ხდება ათეროსკლეროზული ქოლაქის წარმოქმნა, ხდება ენდოთელიუმის დაზიანება, შიგნით ჩავარდება ხოლესტერინის ნაწილაკები, ეს არის კალციუმი, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს გულის სიძარბის, კორონარული სიძარბის შევიწროვება, ან კაროტიდული სიძარბების არტერიების შევიწროვება და ამ დროს ხდება შეიძლება მოხდეს რუპტურა ათეროსკლეროზის, იქ და მოხდეს თრომბის წარმოქმნა და ამან შეიძლება დააღშოს სიძარბე და განვითარდეს მიოკარდიუმის ინფარქტი და ინსულტი, როგორც აღვნიშნეთ. ამის რის ფაქტორები კიდევ ცოტა სხვა არის განსხვავებული, რამაც კიდევ ემატება წებელობა, არტერიული ჰიპერტენზია, შაქრიანი დიაბეტი, მამრობითი სქესი, გარკვეული ასაკი გენეტიკური განწყობა. ანუ ეს ცოტა სხვა მიმართულებაა კიდევ. როგორც აი თქვენ ახლა ისე დაალაგეთ ხალხთან თამარ გისმენთ და აი საოცარი ძალიან საინტერესოდ და ძალიან თან გასაგებად. რაღაც ერთგვარი ჯაჭვი დაგვიხატეთ, როგორ შეიძლება აი თუნდაც სტაზმა სიძარბის ენდოთელიუმში ცვლება, ეს ჯაჭვისებურად გამოიწვიოს მერე საკმაოდ მძიმე და მე ვთქვი ალბათ ბოლოს ლეტალური გამოსავლის მქონე დაავადებების განვითარებაც, ხო? და ჩამოგვთვალეთ რის ფაქტორები, მათ შორის ძალიან ბევრი სხვა დაავადება, რომელიც ასევე იწვევს და ახსენეთ მჯდომარე ცხოვრების წესი, რატომ მინდა ამაზე გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ თანამედროვე ცივილიზაციამ მოიტანა ეს ფაქტორი და ალბათ მჯდომარე ცხოვრების წესიც და ადინამიაც, როგორც თქვენ ახსენეთ, ერთ-ერთი რისკ ფაქტორი, რადგანაც არის შესაძლებელია თუ არა ცხოვრების რეჟიმის შეცვლით მოხდეს რაღაცნაირად კორეგირება ეს ფაქტორების, აი თუ არის ამისი ბროლოა წლების მანძილზე სტატისტიკურად შემცირდა გულსისაფრთხო სისტემის დაავადებები. ის გამოწვეული სიკვდილობა. ეს იყო მოსაზრება, რომ არის იმის გამო, რომ დაიწყეს ინტერვენციები, სტენტირება, შუტირება და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც მეცნიერები ჩაუღმავდნენ ამ პრობლემას, აღმოჩნდა, რომ ჯანმრთელი ცხოვრების წესის პროპაგანდამ გამოიწვია ეს, რომ ადამიანებმა დაიწყეს ვარჯიშის აუცილებელი სურვილი, დაუჩნდათ ადამიანებს ამისი და აღმოაჩინეს, რომ ჯანმრთელი ცხოვრება არის დეპრესიის მკურნალობა, არის სიძავთა სისტემის მკურნალობა, თრომბოზის მკურნალობა და ყველა სხვა დიაბეტის მკურნალობა, ენდოკრინოლოგიური ჯანმრთელი თქვენ და კარგად მოგეხსენებათ ეს
და შესაძლებელი ხოთ ანუ აი ეს პროპაგანდა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ა პროპაგანდა და საერთოდ ყველაფერი არის სტერეოტიპები და ვიღაცა თუ პაციენტს აგენერირებს დადუშვა ასე ვთქვა, თო აი ზონა რაღაცა განოხოფ ეხა ერთ რაღაცას არის მოდიფიცირებადი და არამოდიფიცირებადი. აი ეს მნიშვნელოვანი არის მოდიფიცირებადი ის ფაქტორი. აი არამოდიფიცირებადი ის ფაქტორს ვიტყვი, ეს არის ასაკი, ასაკს ვერაფერს ვერ ვიცავს, ვერ შევცვლის ასე. გენეტიკას ვერაფერს ვერ ვიცავთ, მამრობით სქესის შეჭიდულ დაავადებებს ჩვენ ვერ ვიცავთ. ზოგიერთი თანხლები ქრონიკული დაავადება, რომელიც ალბათ ესეა. ქრონიკული დაავადებები არის მოდიფიცირებადი ფაქტორი. აი დიაბეტი, შაქრიანი დიაბეტი იმართება თუ სწორად ყველების რეჟიმში უჭერ მედიკამენტოზე მკურნალობას პლუს ფიზიკურ აქტივობას. არტერიული ჰიპერტენზია და ჰიპერტენზიაც არის მოდიფიცირებადი ფაქტორი, ვინაიდან ძლევა მედიკამენტით, მარილის შეზღუდვით, სუქრის მარილის შეზღუდვით და ასე შემდეგ ფიზიკური აქტივობით ესე შეიძლება რომ იმართოს. ქოლესტერინის ასე მოდიფიცირებადია მედიკამენტოს ურა დიეტით და ასე შემდეგ შეიძლება ამის მართოს. ანუ წერილობაც რაღაც მოწმობაც ერთ-ერთი მამეჩვევა, რომელთაც რაღაც მე შევადრი, რომ წერილობა ისევე აზიანებს სიზარბებს, კორონავირუსის დაავადებას, არტერიას, როგორც დიაბეტი. ანუ თითქმის აი კორელაცია შე ტოლობის ნიშანი შემიძლია დავთვალოთ. როდესაც ადამიანი მოდიფიცირება რის ფაქტორებს ასე ვთქვათ მიხედავს, მაგრამ თავისუფლოს ის არამოდიფიცირებადი ეს ფაქტორებიც შეიძლება რომ ნუ რისკი იმის რომ ეს განვითარდება მწვავე ინფარქტი საკმაოდ დიდი პროცენტით მცირდება. აი საწის ეტაპზე როგორ მოხმართავთ პაციენტი, რაჩივიდან ხოლმე წამყვანი პირველი როშა იმ რისკ ფაქტორიც რამაც შემდგომში შესაძლებელია უკვე სამწუხარო პროფილაქტიკური მედიცინა არ არის ისეთ დონეზე ჩვენ ქვეყანაში. შეიძლება სისხლის რუტინული ანალიზებით გასიმჯებით უკვე განსაზღვროთ რა რის ფაქტორის პრედიქტორია. სანამ პრობლემა წარმოვა, მანამდე უნდა მოხდეს ანალიზი. ყველაზე კარგი შეხედულება პრევენცია. უკვე იქ არის ჩირილი, როდესაც შეიძლება იქ უკვე რაღაცა სერიოზულ პრობლემას დაგვაქვს საკუთრე. მე გულისხმობ, რომ აი ინფარქტამდე, ასე ვთქვათ, ინსულტის განვითარებამდე ვარ მივიდეს. ამას ამბობენ პაციენტი, რომელიც უკვე ჩივილით მას აქვს ტკივილი, დატვირთვაზე ჰაერის უკმარისობა, გულისფრინავი, რაღაცა ჩივილები, უკვე შენ გაქვს რაღაცა გარკვეული პრობლემა. თუმცა ამ პრობლემის მოგვარება შესაძლებელია ამ ეტაპზე, მაგრამ სანამ ეს პრობლემა წამოვა, თუ მოხდა ის, რომ აი მამას აქვს თქვა გუსი და ადრეულ დასახში მას გარდაეცვალა მამა, ან თან გუსი ძარცვა შეიძლება და ასე თქვა პაციენტმა მომართა ექიმსა, ექიმმა ეს არ გაატარა და დაუწყო თქვა ქოლესტერინი უნახა, სისხლის წნევის კონტროლი, მენეჯმენტი წნევის, დიაბეტი თუ აქვს, ამის მენეჯმენტი, გლიკოზირებულ ჰემოგლობინის დაუწყო და ასე შემდეგ და ამას დროულად მიხედავთ მისი ეს გენეტიკური ფაქტორი რამოდენიმე ათეულობით წლით გადაიტება და პროგნოზულადაც უკეთესი იქნება. მე უკავს რამოდენიმე ესეთი პაციენტი ახლობელი, უკვე ვეძახიმათ ახლობებს, რომლებმაც აღმოაჩინეს, რომ ახალი აქვთ ქოლესტერინი და ისინი ფიზიკურადაც აქტიურები არიან, მოწევასაც თავი დაანებეს, ახოლესტერინი პირდებულ პრეპარატებს რეგულობენ, ლიპიდის სამწევ პრეპარატებს რეგულობენ. როდესაც გენეტიკაში მამას, ბიძას, ბიძის ძმას, ესე ატესტავს, ჰქონდათ კარდიული სიკვდილის ეპიზოდი. აი თქვენ ახლა ინფექციური დაავადებები ახსენეთ, მათ შორის COVID პანდემიის პერიოდი თქვით და ეს სტატისტიკაც არსებობს, რამდენად დიდი იყო ლეტალობა იმ თრომბოზიტებს, რომელიც აი ამ ანთებით, ანუ ზოგადად სისხლის რეოლოგიური თვისების მნიშვნელობას ძალიან დიდი როლი აკისრია, ხომ მართალია? და ის თუნდაც სისხლის ანალიზებში გამოვლენილი ცვლილებები, რომლებსაც ექიმი ხშირად პაციენტს ყურადღებას უმახვილებს, მაგრამ ყურადღების იგივე კოაგულოგრამა, ხო, ესეთი რუტინული ხალხმა იცის, რომ როცა ფეხები ტკივა დაუშვათ, უნდა გაიკეთოს კვერა, რაღაც ისეთი სტერეოტიპული ისინი. ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ არ არის მკურადება ექიმის რჩევის, რომ გავიკეთოთ ეს ანალიზი, როცა საჭიროა და
კიდევ ერთი ფაქტორი არის თუ არა რაღაც ისეთი პროტოკოლი კარდიოლოგიაში, რამდენჯერ უნდა მიმართოს პაციენტმა ექიმს, რა საკიდან უნდა, თუნდაც არ ქონდეს კლინიკური ნიშნები, მაგრამ აი რაღაც ადრეულ ეტაპზე ჩვენ ეს სტომატოლოგებისგან გვაქვს ხოლმე რეკომენდაციები, ხო, რაუშად თქვენ რომ მაშინ კი არ მივიდეთ, თუცა კვირიქტივა, რომ რაღაც პერიოდულობით დავუშვათ, ნუ არის თუ არა რაღაც ისეთი ზოგადი რჩევა დავუშვათ, როდის შეიძლება და რატომ უნდა მივიდეს ადამიანი კონკრეტული ასაკის მერე ან რაღაც პერიოდულობა, იმიტომ რომ კარდიოლოგმა ნახოს ხომ არ არის დაწყებული რაიმე ცვლილებები, არსებობს ესეთი რაღაც რეკომენდაციები არ არსებობს, როგორც არის თქვა ცუცუ სიმსივნის სიმსივნის დროს, როგორც წლის ზემოთ ყველა უნდა სკრინინგი, თუმცა იქ სკრინინგს ალბათ უფასო მომსახურება აკომპენსირებს, ხო, ანუ მოსახლეობა იმიტომ მიმართავს, რომ ეს სახელმწიფო პროგრამაში ის და რაღაცა და ამიტომაც არის დამძოქველი მათთვის. არ აღგონია რომ შეიძლება რუტინული კარდიოგრამის კარდიოლოგიური კვლევები ჩატარდეს, რაღაც არის ესეთი რამე. ესეთი სკრინინგული არ გქონდა, რა ზეპროგრამა, ესეთი პროგრამა არ არსებობს საქართველოს ქვეყანაში. თუმცა შეიძლება რაღაც რატომ გიქხეთ, იცით რა თქმა უნდა, ხეთ არის საკმაოდ ესეთი სამწუხარო ფაქტორი, მაგალითად სპორტულ მედიცინაში, როდესაც უეცარი კარდიული სიკვდილი ვითარდება მოედანზე, სხვაგან, ხო, ეს ფაქტორი. თუმცა ეს სპორტსმენები გადიან ხედავთ იმისა, რომ ფასდება მეტი კარდიოგრამა, უკეთ ინტერვალი და მაგრამ მიუხედავად ამისა, ესეთი სტატისტიკური სპორტსმენებს ეს დიდი ხარი გულის კარდიომეგალიების გამო თვითონ ითვლება, რომ ეს გული არის რისკის მატარებელი გული, ვინაიდან აი ეს ჰიპერტროფირებული კედლის გასქელება, სისხლის მიმოწოდების დეფიციტს იწვევს, არასაკმარისი ხდება ამ გულის ქვება და ამ პაციენტებში, ასეთ პირებში უეცარი კარდიული სიკვდილი არის მაღალი, ეს არის ცნობილი ფაქტი. მე ცოტა ხნის წინ Facebook-ზე მოგწერა პასი, რომ სპორტი არ გულისხმობს ჯანმრთელობას. რა თქმა უნდა, ის პროფესიონალური სპორტი საკმაოდ ბევრ დათვირთვა, ისეთი ზემოთი დათვირთვას გულისხმობს, რომ ეს არ ნიშნავს ტოლების ნიშნავს გამთველობასთან, მაგრამ ცოტა ხნის წინ მოგწერა მახსოვს ოფს მაქვს ალბათონმა Facebook-ზე და ეს კითხვა, ანუ მე და ჩვენ მაგმა განვიხილეთ და გვინდოდა თქვენთვის. ორსულობის პერიოდში აღმოჩნდა როგორც რაღაც პრობლემა შედედებასთან დაკავშირებით და კარდიოლოგთან გადამოვისა და რამდენად საშიშე და რამდენად შეიძლება მშობიარობის დროს გამოვლინდეს პრობლემაო. ექიმმა მითხრა, ეს პაციენტი სიტყვას ამბობს, რომ მშობიარობის დროს ალბათ მიხეს დამიბინდავენ, ნუ ეს იცით ხო რა თქმა უნდა. და კი ბატონო, და ასე იმას და შესაძლებელი არის თუ არა, რომ მე ან ბავშვი მშობიარობის დროს რამე დაგომართოს, იმიტომ რომ მომატებულია როგორ ჩანს და რაღაც მკურნალობას გადის სავარაუდოდ. რამდენადაც ვიცი, ორსულებშიც არის თუნდაც ის ფიზიკური ასე ვთქვათ ფაქტორი, რომ ნაყოფი როდესაც იზრდება, თუნდაც ნაყოფი წახდეს ხო ზეწოლას, როგორც ვიცი ის ზარბოძე და ესეც დამატებით აძლიერებს. ფიზიკური და რეოლოგიური ფაქტორი. კი ბატონო, თავისთავად თვითონ ორსულობა გულისხმობს ჰიპერკოაგულაციას, ორგანიზმი მზადდება სამშობიაროდ და სისხლის დანაკარგი უნდა რომ მინიმალური ქონდეს. და ამიტომ ეს არის ფიზიოლოგიური თან წარმოვიდა ხანდაზმული ორსულობის. მაგრამ დავშვათ ჩვენ სტუდენტობის დროს არ გვესმოდა ხოლმე რა, ჩვენ სტუდენტობის დროს 19-დან 25 წლამდე იყოს პირველი ბავშვის გაჩენის აუცილებლად. ეხლა რომელიც დედები რომლებიც საკმაოდ ძალიან מחარებს, იმიტომ რომ საქართველოს პატარა ერი ვართ ასე ვთქვათ და არის ოჯახები დემოგრაფიული პრობლემები, ცოტა საქართველოს მიმატანო. და საკმაოდ დიდასაკში და ალბათ რისკიც ამ შემთხვევაში მატულობს. სტრეს თუ აქვს რაიმე კორელაცია დავუშვათ თრომბოზურ დაავადებებთან და სტრეს მეტად უფრო მეტად აი ქირურგიული ჩარევები, სტრესი რა თქმა უნდა, სტრესი ადრენალური კრიზებს, სპასმს იწვევს სიზარბობის და რა თქმა უნდა მასაც გარკვეული რისკ ფაქტორი გავლენა საკმაოდ ცეთია, ცხადია. პოსტოპერაციული პერიოდის თრომბოზები მითხრა, რომ აი უფრო გამოყ ამ ყველაფრით და პოსტოპერაციული იგივე მშობიარობის შემდგომიც, საგეისტრის შემდგომიც არსებობს ხოლმე ესეთი. განსაკუთრებით მენჯბარძაყის ენდოპროტეზირების შემდგომ არის ეს მაღალი რისკი. ალბათ ეს ვენური სტაზიდან გამომდინარე და ამ უტარდებათ მაქსიმალური პროფილაქტიკა ღრმა ვენების თრომბოზის. ამიტომ არის ყველა ქირურგიული ჩარევის წინ სავალდებულო და სწორი კარდიოლოგის კონსულტაცია გაკეთდეს და არა მარტო მანამდე,
ალბათ მეორე ცოცა არის ოპერაციული რისკი. მიცუმეტი ფენსიტი მასშტაბური და ხანძილი ოპერაცია ახსენეთ ახლა როგორც არის ბარძაყის ენდოპროტეზირება. Da, aca, și la asta că sucă arhitectură. Ginecologiuri, operație, neurologiuri, ce are avut cu ele, este riski. Nu avem nimic trombotism, avem riski, mai tare pe operație. Până să ți șirte, pe șemdgum, stați, hangzlidi, anticoagulațiuri, terapia, compresiuri, țintelbi, და მეტყობურა. ხო, აი ეს რაღაც ეს ტინდების თემა რაღაც ცოტა ისე ხალხი უფრო ისე გვდგება, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ ეს ექიმების ახილება უფრო ვიდრე. ეს ძალიან კარგი შედეგები აქვს ამ ტინდებს, ვინაიდან მე უბრალოდ ავხსნი პატარა მექანიზმს, რომ მარტივი იყოს სპენელისტვისაც გაგება თუ რა საჭიროება ამ კომპრესიულ ტინდებს. როდესაც ხდება კომპრესია, სისხლის ნაკადი 10-ჯერ მეტად ჩქარდება. Da, აქ თრომბის გაჩენის შესაძლებლობა ძალიან დაბალია. Ამიტომ ამ წინდებს აქვს მნიშვნელობა აი ამ გამავლენების თრომბოზისა და ფიზიკის დონეზე. Ვახსნათ, ეს არის დამდგარი წყალი და უშა და მოძრავი. ხო, აი რამდენად განსხვავებული. Ამ წინდებს მეტად ჩქარდება. სისხლი დედდება. Რა თქმა უნდა, ამ კომპრესული წინდების ისიც არსებობს კლასიფიკაცია თუ დანაწილება, ნუ არის პირველი, მეორე სიძლიერის, მესამე სიძლიერის. Ანუ ყველას თავისი ის. Და რამდენადაც მეცის ყოფს ამნიშნავს, რომ მეტად ხდება ეს კომპრესია მოჭერა, მეტყვი მეტად ჩქარდება. დისკომფორტს ამნიშნავენ თავიდან, თუმცა ვიცი რომ როცა ეჩვევა პაციენტი პირიქით, უფრო კომფორტულია ინიციალური ვიდრე მის გარეშე და ამიტომ ეს რაღაცა პირველი პერიოდია ხოლმე ალბათ უფრო გადასალახი ვიდრე შემდგომი. ეხლა რა კითხვა მაქვს კიდევ ერთი? მე ნუტრიციოლოგი ვარ და ამ შანსს არ გაუშვებდი, იმიტომ რომ კითხოთ კვებასთან, თქვენ ჭარბი ზონაც ახსენეთ, რა თქმა უნდა, და ეს გავრცელებული მითი ზოგიერთ საკვებთან ერთად თუ აი ფეხები თუ ტკივამ ჟამი საკვებ უნდა მიიღოს. მე დამიახავს და მინახავს ეს ფორუმებზე, როგორ ურჩევენ ერთმანეთს. ანუ საკვებთან დამოკიდებული საკვები და სისხლი, ასე ვთქვათ, ესე ერთად რომ გამოვყოთ. რამდენად რეალურია მითი იმ შესახებ, რომ აი ტკბილეული უფრო ძემოან ხდის სისხლს და რაღაცა და რაღაცა. რამდენადაც ვიცი ამაზე ნუტრიციოლოგიურად ყოველ შემთხვევაში გვაქვს უკვე რაღაც კვლევები და დადასტურებული, რომ ხშირი, მაღალი, ადვილად დაშლადი ნახშირწყლოვანი საკვები გარკვეულწილად ზრდის, თუნდაც დიაბეტის განვითარების რისკს, თუმცა პირდაპირ ტოლობას ვერ დასვამ, ხო? შაქარი რო უყარს, აუცილებლად შაქრიანი დიაბეტი დაემართება, ხო? მაგრამ შეიძლება თუ არა სწორი კვებით მოხდეს რაღაცნაირად, ნუ მედიკამენტოსურის გვერდით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველი ალბათ მაინც სამედიცინო. რა თქმა უნდა, ყובה ყובის გავლენა სისხლის რეოლოგიაზე, რეოლოგიაზე მის შედედებაზე არის უდიდესი და რა თქმა უნდა არის პროდუქტები, რომლებიც იწვევენ ჰიპერკოაგულაციას, და მე შემილია გამოტყო ვარფარინის თემა. როდესაც ვარფარინ უკონავს პაციენტი, მან მწვანე ბალახი არ უნდა მიიღოს, იმიტომ რომ ის მოქმედებს საპირისპიროდ და მისი ვითაც კეთდება ვარფარინის კონტროლი აენერით, ის მაჩვენებელი ვარდება და მას უნიშნავს სპეციალურ კვების რეჟიმს, როდესაც პაციენტი იღებს ამ პრეპარატს. ასე შედარებით ჯავერ პროდუქტები, როგორც არის ლიმონი, ციტრუსი, სხვადასხვა აიმი და ასე შემდეგ, ისინი იწვევენ ჰიპოკოაგულაციას და მას აუჩაობთ პაციენტებს, მიგეთრათ აუჩაობთ პაციენტებს. და რა შეეხება ახლა აი კვილს, შაქრის შემცველ პროდუქტებს, ნახშირწყლების მდიდარი პროდუქტები არის დაბლობილი მონაცემები, თუმცა ესეთ მარცვლაც რომ პირდაპირ ტოლობა არ იქნება. ანუ ჩვეულებრივ, ბატონო, ანუ ზონის კლების თვალსაზრისის გარდა თვითონ საკვების თუნდაც დოზირებულ რაოდენობასაც აქვს მნიშვნელობა, როგორი შემადგენლობის იქნება, იმიტომ რომ შესაძლებელია რაღაცნაირად იმოქმედოს ან სისხლის კოაგულაციაზე, ან იგივე ქოლესტერინის შემცველობაზე და ასე შემდეგ. კიდევ ერთი კითხვა, რაც მინდა ქალბატონ თამარ გითხრათ, აი რაღაც სტატისტიკური ის თუ არსებობს, თუნდაც თქვენ თქვით ძალიან საინტერესო ფაქტორი, რომ ბოლო პერიოდში ეს დადგინდაო, რომ კარდიოლოგიური და აქ რეალური მიზეზიც დაასახელეთ, ერთ-ერთი რაც ყველაზე ხშირია, რომ ძალიან დიდავი და მედიცინა მით უმეტეს კარდიოლოგიაში,
Magram mainz tu arsebobs ragatsai asakhtan ertat matulobs. Vicit ro skestan damokidebulits ari, kho upro metat mamakatsebi akhsenet tken da მამაკაცები ახლა ხომ მეტად მამაკა ალბათ ველური თრომბოზები უფრო ქალებში ვითარდებიან არტერიული თრომბოზები უფრო მამაკაცებში საინტერესო ის არის ხო ესეთი ზუსტი სტატისტიკა მაგრამ პრივატურად არის მეტად ძალიან საინტერესო ესეც არის რომ თუმცა ორივე საბოლოოდ მაინც ამკომალოა და მაინც ექიმის კომპეტენციაში ხდება ეს არ ამარტივებს შემთხვევას მე ერთი რამე მინდა გითხრათ რომ ქალბატონი თამარი არის მედიცინის აკადემიური დოქტორი შესანიშნავი პედაგოგიური ნიჭია ხაიხა მესაუბრება და ძალიან სიამოვნებს მისი ასე ვთქვათ სიღრმეებში ჩასვლა კარდიოლოგიის და არის ასევე სპეციალისტი რომელიც თვითონ ატარებს კარდიოლოგიურ კვლევებს თვითონ დაიმორცხა მეროს უთხარი მაგრამ ეს არც ისე ხშირია სამწუხაროდ თუმცა მაღალი დონის პროფესიონალი ისეთებიც ქალბატონი თამარია და ჩვენ ამ გადაცემაში შემოგთავაზებთ რამდენიმე კადრს ქალბატონ თამარი როგორ ატარებს მარტივი გაცნობით, იმიტომ რომ მე მინდა რომ იცოდეს ხალხმა იგივე კარდიოგრაფია თუ ეხოკარდიოგრაფია თუ დაუშვათ კარდიოგრამის გადაღება ეს პროცედურები ჩვენ კლინიკაში ადგილზე ტარდება, ქალბატონ თამარი ხელმძღვანელობს ამას. Da, კიდევ ერთი კითხვა ქალბატონ თამარ, მე ვხედავ რომ ჩვენ საკმაოდ დამომწურავად ვისაუბრეთ. აი ზოგადად რეზიუმეს სახით თუ რამდენიმე რეკომენდაციას გაგვიკეთებდით, როდის მომართოთ ექიმს პირველი ალბათ ეს ყველაზე ხშირი კითხვა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად პაციენტი ექიმთან იმიტომ არ მოდის, რომ ფიქრობს, რომ პრობლემა მოგვარებადია თუნდაც მეგობრისთვის დანიშნული რეცეპტით და ან ფორუმზე მოძიებული პასუხით. Da, მეორე კითხვა, თუ არსებობს რაღაცა საზოგადო ესეთი რეკომენდაციები კარდიოლოგისგან, რომლის დაცვას აგვარიდებს ზოგადად გულისხმობ და ან მათ მიმდინარეობაში ამცირებს გარდა იმისა, რა თქმა უნდა, რომ უნდა მოვიდეს კლინიკაში, გაიაროს შემოწმება და სწორი მკურნალობა დაინიშნოს. Არსებობს გარკვეული კორელაციები სხვადასხვა პრობლემებსა და კარდიოლოგიურ დაავადებებს შორის. მაგალითად, პაციენტებს, რომლებსაც აწუხებს ქვედა კიდურები, ქვედა არტერიები, კიდურების ქვედა კიდურების არტერიების შევიწროება, მათ ძალიან მაღალ პროცენტში აქვთ გულის დაავადება. Pacientები, რომლებსაც აი ესეთი პრობლემები აწუხებს, პაციენტებს, რომლებსაც აქვს გენეტიკაში გულსისხმისმეტყველო სისტემის დაავადება, მამას, ბიძას, დედას ან უეცარი კარდიული სიკვდილი, ინსულტი, პაციენტებს, რომლებსაც ანამნეზში აქვს შაქრიანი დიაბეტი, მშობლებს აქვს შაქრიანი დიაბეტი, რომლებიც არიან მამრობითი სქესის და 55 წლის ასაკის ფარგლებში დაახლოებით ან 45-დან 60 წლის ასაკის მამაკაცები. აი ესენი არიან მაღალი წერელები, ადინამიურები, მჭარბი წონიანები, ესენი არიან გულსისხმისმეტყველო სისტემის მაღალი რისკის შემცველი პაციენტები. ამიტომ მისაც გაქვთ ესეთი პრობლემები, დროულად პროფილაქტიკა უფრო მარტივია, ვიდრე შემდგომ მკურნალობა. აი თქვენ სანამ მოხდება გაცანა ესეთი სანამ მოხდება დაავადების გამოვლენა, პროფილაქტიკური ღონისძიებებიდან შეგვიძლია ავიცილოთ ეს კატასტროფა. აი ეს მინდა თქვა, გულსისხმისმეტყველო სისტემის დაავადება უკვე ფაქტიურად კატასტროფაა ამ პაციენტისთვის და მერე ინვალიდიზაცია ხდება ასეთ პაციენტთა. სანამ მოხდება, მანამდე უნდა მოგზანდეთ და მანამდე უნდა ჩაიტაროთ ეს კვლევები და აიცილოთ აი ეს პრობლემები. აი თქვენ მენური პრობლემები ახსენეთ და სამწუხაროდ რამდენადაც ვიცი, აუცილებელი არ არის ვიზუალურად ჩანდეს ეს პრობლემები, რადგანაც პირველი როცა ეკითხება ექიმი, მინახავს, რომ წერადოლიც არ მემჩნევა პაციენტს ვენები და ფიქრობს, რომ არ აწუხებს ამის გამო. ძალიან ბევრი პაციენტია, რომლებიც არ შეგიარებენ პრობლემას. თუნდაც კი ბატონო, ჭარბი წონა აქვს და მე ეს არ მაწუხებს იძახის, აქვს ფეხების შეშუპება, ვენების ვარიკოზი და იძახის, რომ მე ეს არ მაწუხებს. თუმცა ეს ნორმა არ არის, ხო, დღის ბოლოს, როდესაც ფეხები უშიფდება და გონიათ, რომ ეს უბრალოდ იმიტომ რომ დაიღალა. უნდა გამოირიცხოს, რომ ეს არის ლიმფოსტაზი თუ ეს არის გულის უკმარისობა, ეს არის ვენური თრომბოზი. აი ყველაფერს უნდა დაერქვას სახელი, უნდა მიზეზამდე მივიდეს. და ყოველთვის ფეხების ჯერ არ არის რევმატოიდური დაავადების მიზეზი, აქ შეიძლება სულ სხვა პრობლემაც აქვს. წერელებში ძალიან ხშირია ქვედა კიდურების არტერიების შევიწროება და
გულზე, როდესაც პრობლემა აღმოჩნდება ხოლმე, მე უკვე ძალიან გვიანაა. ანუ აქაც ისე ის ოქროს სტანდარტი მოქმედებს, რომ დროულად დაწებული მკურნალობა და საერთოდ პრევენცია და პროფილაქტიკა შესაძლებელი თავარი აღმავალი ცერტი მედიცინის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თამარ, შეგახსენებთ რომ ქალბატონ თამარ ციბაძესთან ვიზიტის დასაგეგმად აუცილებელია კლინიკაში დარეკვა და წინასწარ დაგეგმა კონსულტაციის სასურველი დროს და თონდა ჩვენ შეგიჭერთ ჩვენი ცხელი ხაზის საშუალებით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენ ტელეფონის ნომრებს 5 86 34 50 53 5 83 333. ქალბატონ თამარ, მე თუ კიდე რამის გეტყოდით, მადლობა. დიდი მადლობა, მადლობა შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარიყო ქალბატონ თამარ ციბაძე, მედიცინის აკადემიური დოქტორი, ექიმი, თერაპევტი. მადლობა, ჯანმრთელობას ისურვებთ. თუ გაქვთ რაიმე კითხვები ქალბატონ თამართან, მაშინ შეგიძლიათ მოგწეროთ მონიტორზე მითითებულ Facebook გვერდზე და ჩვენ გიპასუხებთ შემდგომი გადაცემის თემასაც ამ საფუძველზე შევარჩევთ. კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ, ჯანმრთელობას ისურვებთ.